ჩვენ შემოგვიერთა ქალბატონი ფიქრია ჩიხრაძე, ლელოს პოლიტიკური გაერთიანება, ლელოს წარმომადგენელი. ქალბატონ ფიქრია, მოგესალმებით. მოგესალმებით. ლელო არ იყო სხვა შორის ამ შეთანხმების ნაწილი, რაზეც ჩვენ საუბრობთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, დიდი ინტერესით ადევნებთ თვალყურს თქვენი კანდიდატის ყავთ ისანში დღეს. ისიც იყო ჩვენი სტუმარი, მაგრამ თქვენგან საინტერესოა აზრის მოსმენა, როგორ გამოიყურება ეს ყველაფერი, მათ შორის როგორ შეიძლება იქნეს აღქმული ისანში შესაძლო კანდიდატის დაყენება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და დიდი ხანია თქვენ პოლიტიკურ პროცესში ხართ და საინტერესოა ამაზეც თქვენი აზრის მოსმენა. მოგესალმებით. მივესალმები ტელემაყურებელს. დაახლოებით სერგი ბოლოს, რასაც საუბრობდა, იმ ნოტაზე გავაგრძელებ. Ჩვენ ლელო არ მონაწილეობდით ამ შეთანხმებების პროცესში. შესაბამისად, ცოტა არაკოლეგიალური შეიძლება იყოს ჩვენგან, ეხა რომ დავიწყოთ ლაპარაკი, რომ აი რატომ დროზე არ შეთანხმდნენ, რატო ასე ვთქვათ, იჭიმება ეს პროცესი და რატომ ჩნდება ახალი პრობლემები და ასე შემდეგ. კი, მაგრამ იცით, მე ვფიქრობ, ის მონაპოვარი მთელი პოლიტიკური სპექტრის, სამოქალაქო საზოგადოების, საერთაშორისო საზოგადოების, რაც ჩვენ მივიღეთ მეტი პროპორციულობის და ნაკლები მაჟორიტარულის კუთხით, აი ამ დაუსრულებელი ლაპარაკით ცოტა არ უნდა დავჩრდილოთ. Იმიტომ რომ ჩვენ იმდენს ლაპარაკობთ და მათ შორის ქართულ ოცნებასაც მე იმდენ საკბილოს ვაძლევთ ამ დაუსრულებელი ლაპარაკით, რომ აი თითქოს რაღაცა ძალიან სერიოზული პრობლემებია. Ара да мртлац არის რეალობა, არის რაღაცა ოლქები, სადაც მოხდა შეთანხმება. Ნახოთ ეს შეთანხმებები როგორ იმუშავებს. Ჩვენ თვლიდით, რომ ლელოს დამოუკიდებლად უნდა დაეყენებინა კანდიდატები, იმიტომ რომ ამისი სრული არგუმენტაცია ჰქონდა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ვართ ახალი პოლიტიკური ძალა და ვთვლით, რომ ჩვენი პოლიტიკური ძალა სრულიად სხვა სეგმენტზე მუშაობს, რომელიც სამწუხაროდ საარჩევნო ველიდან ბოლო რამოდენიმე არჩევნები არის საერთოდ განდევნილი იყო და მას არ ჰქონდა არჩევანი. Ჩვენ ეს არჩევანი შევქმენით, ეს არჩევანი შევთავაზეთ. ეს ველი არის დაახლოებით 1/13, აი ძალიან უხეშად რომ მოვხაზოთ ამ მომრჩევლისა, რომელიც ყველა სოციოლოგიურ კვლევაში შეიძლება აღწეროთ, რას გულისხმობთ, იმიტომ რომ ჩვენ რომ ნახულობ, აი დავასრულოთ თუ შეიძლება და შემდეგ ბუნებრივია მოგცემთ საშუალებას. Politicuri აზრის კვლევებს, საზოგადოებრივი აზრის უფროსურად და პოლიტიკურ რეიტინგებს, იქ არ ჩანს ლელოს ამხელა რეიტინგი დამეთანხმებით. Მათ შორის საერთაშორისო სანდო ორგანიზაციების კვლევებს გულისხმობ, რა საკვირველია. Ეს სეგმენტი რომ არ ჩანს თქვენი წარმომადგენლებისგან დავასრულებ, რომ აი მაღალი მოლოდინი გაქვთ, გასაგებია რომ სურვილი გაქვთ, მაგრამ მოლოდინი რას ეფუძნება და რომ აღწეროთ თუ შეიძლება ეგრევე, აი ეგ დემოგრაფია რომ აღწეროთ, ვიზეც საუბრობთ. მოგახსენებთ იმაში დამეთანხმებით, რომ ეს სეგმენტი არსებობს, რომელიც ან საერთოდ არ მიდიოდა არჩევნებზე, ან თავის დროზე მიდიოდა და მერე გაბრაზებული აღმოჩნდა. აღმოჩნდა, რომ არ აყავს არჩევანი ამ პოლიტიკურ ველზე, დაიღალა და ასე შემდგომ, ბევრი რამ. Მე არ ვამბობ, რომ რა კი ლელო გამოჩნდა ამ მომრჩეველმა ერთბაშად უნდა იხულოს და ყველა ლელოსკენ წამოვიდეს, მაგრამ ლელო სწორედ თავის ამოცანას ხედავს იმაში, რომ ჩვენ ერთის მხრივ იმით, რომ შევქმენით ახალი პოლიტიკური ძალა, მეორე ის, რომ ჩვენ ძალიან საინტერესო გუნდი შევქმენით და ძალიან ბევრი ახალი სახე პოლიტიკისთვის ახალი მოცემულობა შევქმენით და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, ჩვენ კამპანია დავიწყეთ 12 აგვისტოს, 12 აგვისტოს წარვადგინეთ ჩვენი მაჟორიტარი კანდიდატები და ჩვენ უახლოეს ხანში წარვადგენთ ჩვენს ხედვას, იმ ხედვას, რომელიც ორიენტირებულია, მე ვიტყოდი, საეტაპო მნიშვნელობის მოვლენებზე 2020 წლის არჩევნები. ჩვენთვის არა მარტო ხელისუფლების ცვლილების თვალსაზრისით წარმოგვიდგენია, რომ უნდა იყოს საეტაპო, არამედ წარმოგვიდგენია საქართველოში ძალიან სერიოზული ცვლილებების დასაწყისად. Упиролес полиса. Упиролес политика матчорис лелос мимартас მე არ გულისხმობ რომ ყოველას ყრიდან უბრალოდ არსებობდა ასეთი კრიტიკაც რომ უფრო მეტად კოორდინირებული შეიძლება ყოფილიყო მატჩორის კანდიდატების კონტექსტში. კი, შესაძლოა ვიღაცას ესეთი კრიტიკა ქონდა, მაგრამ მე ახ არ დავასახელებ, იმიტომ რომ მე არ ვაპირებ საერთოდ ოპოზიციურ კინგლაობაში შესვლას და ეს დამაზიანებლად მიმაჩნია. არის კონკრეტული კანდიდატები,
რომელსაც არც ლელოს ამომრჩეველი და შესაძლოა სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის ამომრჩეველი არ აძლევდეს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს რომ ჩვენ დავინახოთ პერსპექტივა იმ თვალსაზრისით რომ მეტი ამომრჩეველი მივიყვანოთ არჩევნების დღეს მეტ ამომრჩეველს ქონდეს მეტი არჩევანი და მეტი არჩევანის პირობებში მერწმუნეთ რომ ქართული ოცნება ყველაზე მეტად არის წაგებული. Თუ ქართული ოცნება შემოგთავაზებს უკვე აპრობირებულ თამაშებს, რომელიც წინა პერიოდში მას ქონდა რომ მხოლოდ თვითონ არის და სხვა ყველა დანარჩენი ერთია, ამით შეიძლება ის სერიოზულად მოგებული დარჩეს, მიუხედავად იმისა რომ მოგების არანაირი შანსი არ აქვს და თუ ჩვენ რეალურად არ გადავედით უკვე ამომრჩეველთან ურთიერთობაზე, ძალიან აქტიურ ქმედებაზე, ამ თვალსაზრისით, მართლაც ყველა ადამიანთან მისვლაზე, მიუხედავად იმისა, რომ სადაც არ უნდა მივიდეთ, აი ხაშურის ბაზარში მიხვალ, ახალციხის ბაზარში მიხვალ, თუ სამგორში, სადაც ახლა მე ვიყრეთ, ყველგან ადამიანები გეუბნებიან, რომ ამის მოთმენა აღარ შეიძლება, მაგრამ ადამიანებს ჭირდებათ ამავდროულად ალტერნატივა, დანახვა იმისა, რომ ქაოსში კი არ ჩაიძირება ქვეყანა, არამედ სტაბილური და კარგი განვითარების უნდა მოვახდეს და იმ რავალფეროვნების. ლეო თავის მისიად თვლის, რომ სწორედ ასეთი ალტერნატივა დაანახოს, რომ ერთის მხრივ სტაბილურობა და მეორეს მხრივ სერიოზული ეკონომიკური აღმავლობა და წინსვლა, იმიტომ რომ საქართველოს აღარა აქვს დასაკარგი დრო. საქართველო ჯერ გაჩერდა და მერე უკან სვლა დაიწყო. Ჩვენ ბევრი რამით დავიწყეთ უკან სვლა. Democratiul მოცემულობაშიც, ეკონომიკურ პროცესებზე საერთოდ აღარ მაქვს ლაპარაკი, ჩვენ ჩავაფლავეთ აბსოლუტურად ყველა დიდი პროექტი, დაწყებული ანაკლიით და დამთავრებული ინვესტიციების შემოდინების ვერცერთი უკვე დიდი და სერიოზული მაჩვენებელი ვეღარ ვაჩვენეთ და ქვეყნის განვითარება სხვაზე რაზე უნდა იდგეს, ხო? უნდა იდგეს დიდ პროექტებზე, დიდ იდეებზე, ამომრჩეველთან ძალიან ცხად და გასაგებ ურთიერთობებზე ხელისუფლებამ თითქოს ხელი ჩაიქნია ასავით ეკონომიკაზე არჩევნებამდე იმგაგებით რომ ტაქტიკური გათვლა გააკეთა რომ ისინი იქნებიან კორონავირუსის წინააღმდეგ რაღაც მზრუნველის ერთადერთი პოზიტივი რჩებათ მათ და სამწუხაროა ეს რომ ასეა პანდემია უნდათ რომ მათ აქციონ კოვიდი აქციონ თავის ერთადერთ ასე ვთქვათ პლიუსად და მე მესმის როდესაც მოსახლეობა და სტრესილია ადამიანებმა აჩვენეს რომ რეიტინგებში გაჩნდა ის ადამიანი ბატონი დავით მის ამირან გამყრელიძის სახით იმიტომ რომ ექიმების მიმართ გაჩნდა სერიოზული პოზიტივი მე ჩვენი ხელისუფლება შეეცადა რომ ეს პოზიტივი გაეფორმებინა როგორც ხელისუფლების პოზიტივი და ამ დროს ნუ გარკვეულწილად აიწია მათმა რეიტინგმაც მაგრამ ამის გამო ზუსტად თუ ელით წინასაარჩევნო დრო გამოიყენებენ რა თქმა უნდა ველი მაგ მიმართულებით მივდიოდი სწორედ და რამდენი წარდგენაც იყო უკვე გამოდის პრემიერ-მინისტრი, გამოდის თავდაცვის მინისტრი, რომელიც ატმის ფასზე გველაპარაკება, გამოდიან სხვადასხვა თანამდებობის პირები და ნახეთ რას გვეუბნებიან, გვეუბნებიან რომ ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყანა, ჩვენ ვართ ღატაკი ქვეყანა. Აი ეს მესიჯი მოდის დაუსრულებლად, თქვენ შეგიძლიათ მონიტორინგი აწარმოოთ ამ მიმართულებით, ანუ ისინი გვეუბნებიან რომ არაფერს არ შევცვლით. Არაფერი არ შეიცვლება, აი ახლა გვითხრა პრემიერ-მინისტრმა რომ განათლების რეფორმა ჩვენ თურმე მარტო იმიტომ გვჭირდება რომ ჩვენი ახალგაზრდები რომლებიც დატოვებენ ქვეყანას წავლენ რამე წარმატების მისაღწევად კი არა უცხოეთში დატოვებენ ქვეყანას და იქნებ როგორმე კონკურენტუნარიანი გახდნენ სხვაგან ეს არის დამანგრეველი მესიჯები სახელმწიფოსთვის ანუ ბიძინა ივანიშვილი გვეუბნება რომ აგიღებთ 20 ევროთ ბილეთებს და გაგიშვებთ სადღაც ხან სეზონურ და ხან არასეზონურ სამუშაოებზე ახალგაზრდებს ეუბნებიან რომ აი ცოტა რეფორმას ჩავატარებთ რომ ცოტა კონკურენციაში შეხვიდეთ და წადით თქვენც წადით საქართველოდან და დანარჩენი საქართველო ღატაკ მდგომარეობაში უნდა იყოს და 1 მილიარდერი უნდა გრძნობდეს ამ ქვეყანაში მარტო ბედნიერად და შვიდად თავს ეს არ არის საქართველოს ამოცანა ეს არ არის ქართველი ხალხის არჩევანი და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ გაგულგრილებული ძალიან სერიოზულ აპათიაში ჩავარდნილი ქართველი ამომრჩეველი
ai am martelobis pirobepsi romelit ჩვენ ნახეთ ამ წლების განმავლობაში რომ შემოვატრიალოთ პოლიტიკისაგან რომ მათ გაუჩინოთ განცდა იმისა საკმარისად აკეთებს ოპოზიციამ თუ ქვერა ვითარებასაც აღწერთ საზოგადოებრივი აზრის კვლევებიც მოწმობს რომ ადამიანები ნამდვილად მუქფერებში ხედავენ არსებულ რეალობას თუმცა ცვლილებისთვის საჭიროა ის რომ მათ დაინახონ ალტერნატივა და მათთვის ცხადი იყოს ვითარება ძალიან რთულია ამ ვითარების დანახვა იმ გაგებით რომ Machiul proporțiului, titkvis proporțiului, arcenevis elemente, ce modista, arabinicis, ra configurația, ce izdeba mi-i gotva gramo, poți să ahir, heps, rom alternativa da, na, ho, sakamari se dbeu sa obrob sa mese. Cuen tu, aim ta usrule blatkava, gdzelep, ta iam sa obreb, sromeli sa obrebit, mim dinare, obstundas majoritarul, ol, captain, da, ca și rebit. Avțde, bit realurat, aiam amumcevlis, nebasta, amumcevlis, ganzhobas. Amitom, ჩვენ ვთვლით და როგორც გითხარით ჩვენ გადავედით უკვე აქტიურ საარჩევნო კამპანიაში და ამ კამპანიის უმნიშვნელოვანეს გზავნილებად მიგვაჩნია სწორედ ჩვენი ხედვის წარდგენა რომელსაც სადღაც თვის ბოლოსკენ წარვადგენთ და ჩვენ ყველანი მოტივირებულები ვიქნებით რომ ყველგან მედიაში იქნება ეს ველზე იქნება, კარდაკარ იქნება თუ ასე შემდგომ. Amaze ვისაუბროთ ხოლოდ, დებატების ფორმით იქნება, დებატების ფორმითაც ამაზე ვისაუბროთ და არ ვისაუბროთ დაუსრულებლად იმაზე, რომ ვინ ვისთან შეკრავს კოალიციას, ვინ ვისთვის რომელი კანდიდატი არის მისაღები, იმიტომ რომ ეს არის კონტრაპროდუქტიული, ასე ვთქვათ, თემები ოპოზიციისთვის, იმიტომ რომ სანამ არ ჩატარდება არჩევნები, სანამ ჩვენ ამ მრჩევლის ნაკაც არ მივიყვანთ საარჩევნო უბნებთან და სანამ არ დადგება შედეგი, შედეგი რომელიც აჩვენებს უკვე ტაბლოზე რომ ქართულმა უცნებამ დაასრულა თავისი 8 წლიანი მმართველობა და რაღაც ახალი იწყება საქართველოში, ჩვენ ამ ახალის დასაწყისისთვის უნდა ვიყოთ მზად და არა გაუთავებლად ერთმანეთს ვეკინკლავოთ იმ თემებზე, რომელიც მე ვფიქრობ ძალიან მოწყენილი აქვს უკვე ქართველ ამომრჩეველს. Თქვენ როგორ ხედავთ მათ შორის შესაძლო კონფიგურაციას კოალიციურ ხელისუფლებაზე, როდესაც არის საუბარი? Ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ასეთი ვითარება დადგება? Მე ვფიქრობ, რომ კოალიციური მმართველობის არათუ ალბათობა, არამედ აუცილებლობა დადგება და ეს არის ის, რაც ჩვენ არ ვიცით ჯერ. Საქართველოში ამის გამოცდილება არ ქონია, ჩვენ ვიცით მხოლოდ ერთპარტიული მმართველობები. Თითქმის ყველა საარჩევნო ციკლში გაქვთ მონაწილეობა მიღებული და ჩემი მეხსიერება თუ სწორია და მიდასტურეთ, რომ პრაქტიკულად პირველად ხდება ისე, რომ ასე რეალისტურად განვიხილავთ ამას. Მე იმ პოლიტიკურ ძალას წარმოვადგენდი და იმ მიმართულებას, რომელსაც ყოველთვის ესუნდოდა, რომ როგორმე ჩვენ აი ეს რაღაცა ერთპარტიული რეჟიმები დაგვენგრია, თუნდაც ორპოლუსიანობა დაგვენგრია და რეალური მრავალპარტიულობა შეგვექმნა. Და მე ვფიქრობ, 2020 წლის არჩევნები იძლევა ამის შესაძლებლობას, საკმარისი ფერები არსებობს პოლიტიკურ პალიტრაზე, რომ მათ მოახერხონ ყველამ თავისი ამომრჩევლის გააქტიურება და მოყვანა საარჩევნო ყუთებთან და აი საარჩევნო ყუთებში რაც ჩავა იმის დაცვა მოვახერხოთ ჩვენ, რომ იქედან რაც ამოვა ის რეალური შედეგი იყოს და ამისთვის ოპოზიციას აქვს გარკვეული ერთობლივი ძალისხმევები და იმედი მაქვს, რომ ეფექტური იქნება ეს ძალისხმევა და აი უკვე ჩვენ 31 ოქტომბრის შემდგომ შევდივართ სრულიად ახალ ფაზაში, სადაც ჩვენ უნდა ვისწავლოთ ერთმანეთთან უფრო საგნობრივი დიალოგი, პასუხისმგებლობა ქვეყნის წინაშეც და ვფიქრობ, ძალიან საინტერესო ეტაპი იწყება, ეტაპი, რომელიც საქართველოსთვის იქნება, მე ვფიქრობ, ძალიან დიდი მადლობა ახალი ეპოქის დასაწყისი, ახალი პოზიტიური ეპოქის დასაწყისი. Მადლობა სტუმრობისთვის, გემშვიდობებით, დროებით.